ეთერში მოამბე 2 საათზე ძალიან მოკლედ დღის ამბები. საქართველოში ისევ წვიმს, რეგიონში სტიქის შედეგებს ებრძვიან. ბოლნისის რაიონში ღვარცობმა სოფლები ძველი ქვეში და აკაურა დააზარალა. წყალმა წაიღო გზები, დატბორა საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები და სარდაფები. ამ დროისთვის სოფელში ტექნიკა მუშაობს, ატარებენ გაწმენდით სამუშაოებს. სტიქია იყო სხვა რეგიონებში, შიდა ქართლის სოფლებში, კვარხეთში, სკრაში, ზერტასა და კირბალში სიტყვა მხეხილი ვაზი და ნათესები გაანადგურა. ზარალის ზუსტი ოდენობა უცნობია. გადაღებულად წვიმდა ბორჯომშიც, დაიტბორა რამდენიმე ქუჩა ქალაქის ცენტრში, გზა პარალიზებული იყო. წყალმა მიმდებარე ტერიტორიაზე საცხოვრებელი სახლების ეძოები და სარდაფები დაფარა. გზების გაწმენდას მასშტაბები ადგილობრივების დახმარებით ცდილობდნენ, დაზარალდა სოფლებიც, სადაც სიტყვა ნათესები გაანადგურა. წყლის ნაკადმა დედაქალაქის ქუჩების ნაწილის დაფარა, ღამით პრობლემები შეექმნა საავტომობილო მიმოსვლას. დატბორილი ქუჩების სამსახური კადრები სოციალური ქსელით გავრცელდა. საგანგებო სიტუაციების სამსახურში ზარებით შევიდა, მასშტაბები გამოიძახეს 2 ადგილას ვერეს ხეობაში. გერმანიის პოზიცია და მერკელის განცხადებები, რომელმაც გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრის შემდეგ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში საქართველოს უპირობო მხარდაჭერა გამოუცხადა შეფასებების თემა თბილისში. მმართველი გუნდი იმედოვნებს, რომ საქართველოს სექტემბრისთვის ევროპის მხრიდან უვიზო მიმოსვლაზე დადებით გადაწყვეტილებას მიიღებს. დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი გერმანიაში ვიზიტს დაასრულებს. შეხვდება გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრ ფრანკ ვალტერ შტაინმაიერს. მანამდე გიორგი მარგოლაშვილს ფრიდრიხ ებერტის ფონდში ჰქონდა სიტყვა მთავრობის მეთაურმა ისაუბრა ევროინტეგრაციაზე, რომელიც ქართველი ხალხის არჩევანია, სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის მნიშვნელობაზე და სხვა საკითხებზე. ისე უცნობია გადმოეცემა თუ არა გიგა 4-2-ის მკვლელობაში ბრალდებული ქართულ მხარეს. ჟენევის 36 რაუნდზე ქართულმა მხარემ ვერც რუსეთის ფედერაციის და ვერც მარიონეტული მთავრობისგან ვერ მიიღო კონკრეტული პასუხები დანაშაულის დაკავებასა და მის გადმოცემასთან დაკავშირებით. ოფიციალური თბილისი რეაგირებას ელოდება ჟენევის თავმჯდომარეებისგანაც. ჟენევის მოლაპარაკებების დასრულების შემდეგ განცხადება გავრცელეს როგორც საქართველოს, ასევე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროებმა. თბილისი აცხადებს, იძულებით გადაადგილებული პირთა და ლტოლვილთა დაბრუნების საკითხი განხილვისას რუსეთის ფედერაციის და საოკუპაციო რეჟიმების წარმომადგენლებმა დატოვეს მოლაპარაკებების დარბაზი. ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს მათ არაკონსტრუქციულ დამოკიდებულებას ადამიანის უფლებების და ჰუმანიტარული თემების, ისევე როგორც ზოგადად მოლაპარაკების პრინციპების მიმართ. ნათქვამია ტექსტში. ქართული მხარე იმედოვნებს, რომ 6 იulis გალში ინიციატივის პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის მორიგი შეხვედრა მეტ ციცხადეს შეიტანს ხუთშაში მომხდარი მკვლელობის საქმეში. ლავროვის უწყება კი წერს, რომ შეხვედრა გართულა 7 ივნისს გაეროს გენერალურ ასამბლეაზე ლტოლვილებისა და იძულებით გადაადგილებული პირების შესახებ საქართველოს რეზოლუციამ, რომელიც იყო ძალიან პოლიტიზებული და არ შეესაბამებოდა არსებულ ფაქტებს. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო შეშფოთებულია საქართველოში ნატოს ახალი აქტივობით, კერძოდ ნობელ პარტნერ 2016 პარლებში გამართული წვრთნებით. ალიანსის ძალების ევროპიდან საქართველოში გადაცროლა, მათ შორის ტანკებისა და ჯავშან ტრანსპორტიორის სოხუმსა და ცხინვალში შეშფოთებას იწვევს, აცხადებენ კრემლში. თავდაცვის მინისტრის ოფიციალური ვიზიტი ბრიუსელში ნატოს გენერალური მდივნის მოადგილესთან ალექსანდრ ვერშბოუსთან შეხვედრით დასრულდა. მხარებმა ნატოს საქართველოს ურთიერთობები, ვარშავის სამიტთან დაკავშირებით საქართველოს მოლოდინი და თანამშრომლობის სამომავლო გეგმები განიხილეს. მინისტერიალის ფარგლებში საქართველოს თავდაცვის მინისტრი პოლონელ, ხორვატ, თურქ და უკრაინელ კოლეგებსაც შეხვდა. პარლამენტთან აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეები უსახლკაროთა შესახებ კანონის მიღებას მოითხოვენ, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ არის შემუშავებული. აქციის მონაწილეების განცხადებით, კანონი პარლამენტში 1 თვის წინ შევიდა, მაგრამ მისი განხილვა დღემდე არ მომხდარა. აქციის მონაწილეებს დეპუტატმა ომარ ნიშნიანიძემ მისცა პირობა, რომ ამ კანონ პროექტს გაეცნობა. პარლამენტთან შეკრებილებმა ქართული ოცნების ოფისთან გადაინაცვლეს და მმართველ გუნდს დაპირებები შეახსენეს. მეუღლისა და მცირეწლოვანი შვილის მკვლელობაში ბრალდებული მაგდა პაპიძის სასამართლოს ხდომა გრძელდება. მხარეების კითხვებს პასუხობენ მეზობლები და ექიმები. ეს იყო ძალიან მოკლედ დღის ამბები. დაგველოდეთ მოამბე პირდაპირ ეთერში, ვცელი გამოშვებით 4 საათზე დაბრუნდება. დროებით.